თავი მეოთხე. ასე შეღაღა და ერთმა ქალმა წინასწარ მეტყვალთა ცოლთა განელისეს. მოკვდა ჩემი ქმარი, შენი მსახური. შენიცი რომ უფლის მოშიში იყო იგი. ახლა კი მე ვახშე მომადგა, რათა ორივე ჩემი შვილი მონებად წაიყვანოს თავისთვის. უთხრა ელისემ: რა გაგიკეთო? მითხარი, რა გაქვს სახლში? უპასუხა: ერთი დოკის ედის მეტი არაფერი აქვს სახლში შენს მხევალს. უთხრა ელისემ: წადი და მთელი შენი სამეზობლოდან ითხოვე ჭურჭელი, ყველა მეზობლისგან წამოიღე, რაც შეიძლება ბევრი ცარიელი ჭურჭელი ინათხოვრე. მერე შედით და შეიკეტეთ კარი შენ და შენმა ძეებმა, ჩაასხიზეთი ყოველ ამ ჭურჭელში და სავსეები განზე გადგი. წავიდა და შეიკეტა კარი თავის ძეებთან ერთად. აწვდიდნენ მას ჭურჭელს, ის კი ზეცას ხამდა. როცა ყველა ჭურჭელი აივსო, უთხრა თავის ძეს: კიდევ მომიტანე ჭურჭელი? უპასუხა: აღარაა მეტი ჭურჭელი. და ზეთიც შეწყდა. მივიდა ქალი და უამბო ღვთისკაცს. უთხრა მან: წადი, გაყიდე ზეთი და გადაიხადე შენი ბალი, დანარჩენით კი თავი ირჩინეთ შენ და შენმა ძეებმა. ერთ დღეს შუნამში მივიდა ელისე. იყო იქ ერთი დიდგვაროვანი ქალი, დაჟინებით მიიწვია პურის საჭმელად. გავლისას ყოველთვის შეუხვევდა ხოლმე მასთან პურის საჭმელად. უთხრა ქალმა თავის ქმარს: აჰა, ვიცი რომ წმიდაა ის ღვთისკაცი, რომელიც ჩვენთან დადის მუდამ. მოვუწყოთ პატარა ოთახი ზედა სართულზე, დავუდგათ საწოლი, მაგი და სკამი, სასანთლე და როცა ჩვენთან შემოივლის, იქ გაჩერდეს. ერთ დღესაც მივიდა ელისე, ავიდა ზედა ოთახში და დაწვა. უთხრა ელისემ გეხას თავის მსახურს: მოუხმე იმ შუნამელ ქალს. მოუხმო და დადგა ქალი მის წინაშე. უთხრა მსახურს: უთხარი, აჰა, ასე მოწიწებით ზრუნავ ჩვენზე, რა გავაკეთო შენთვის? ხომ არ ველაპარაკო მეფესთან მხედართ მთავარს შენზე? მიუგო ქალმა: არაფერი მჭირდება, მე ჩემს ხალხში ვცხოვრობ. ჰკითხა გეხას: რაღა გავაკეთო მისთვის? მიუგო გეხასმა: ძი არ ჰყავს, ხოლო ქმარი მოხუცებულია. უთხრა ელისემ: დაუძახე. მოუხმო და დადგა კართან ქალი. უთხრა: გაისად ამ დროს ძეს ჩაიკონებ. მიუგო ქალმა: ნუ ჩემო ბატონო ღვთისკაცო, ნუ მოატყუებ შენს მხევალს. დაურსულდა ის ქალი და ერთი წლის მერე ძე გააჩინა, როგორც ელისემ უთხრა. გაიზარდა ბიჭი და ერთ დღეს მამამის გაჰყვა მომკელებთან. შესჩივლა მამამის: თავი მტკივა, თავი მტკივა. უთხრა მან მსახურს: წაიყვანე დედამისთან. წაიყვანა და დედას მიუყვანა. შუადღემდე მუხლებზე ეჭდა დედამისს და მოკვდა. ავიდა და ღვთისკაცის საწოლზე მიაწვინა ბავშვი, გამოიკეტა კარი და გამოვიდა. მოიხმო ქმარი და უთხრა: გთხოვ, ვინმე მსახური და ერთი ვირი გამომიგზავნე, ღვთისკაცთან გავიქცევი და მოვბრუნდები. ჰკითხა ქმარმა: რისთვის მიდიხარ მასთან? არც ახალ მთვარობაა დღეს და არც შაბათი. უთხრა ქალმა: მშვიდად იყავი. შეკაზმა სახედარი და უთხრა მსახურს: წაიყვანე და წინ წადი. ნუ შემაჩერებ, ვიდრე არ გეტყვი. წავიდა და ქარმელის მთაზე მივიდა ღვთისკაცთან. შორიდან დაინახა იგი ღვთისკაცმა და უთხრა გეხას თავის მსახურს: აგერის შუნამელი ქალი, ახლა გაიქეცი, შეეგებე და ჰკითხე, ხომ მშვიდობით ხართ შენ, შენი ქმარი და ბავშვი თქო? უპასუხა: მშვიდობით. როცა მივიდა მთაზე ღვთისკაცთან, ფეხებზე ჩაებღა უჯა. გეხაზი შეეცადა მის მოცილებას, მაგრამ ღვთისკაცმა უთხრა: დაეხსენი, რადგან სულ გამწარებულია იგი. უფალმა კი დამიმალა და არ უთქვამს. უთხრა ქალმა: განა მე ვითხოვე შვილი ჩემი ბატონისგან, აკი ვთქვი, ამაოდ ნუ დამპირდები მეთქი. უთხრა გეხას: შემოისარტყლე, აიღე ჩემი კვერთხი და წადი. თუ ვინმეს შეხვდი, ნუ მიესალმები, და თუ მოგესალმოს ვინმე, ნუ უპასუხებ, სახეზე დაადე ყრმას კვერთხი. უთხრა ბიჭუნას დედამ: ვფიცავ უფალს და ვფიცავ შენ სულს, თუ მიგატოვო. ადგა ელისე და წახვა. მათზე ადრე მივიდა გეხაზი და სახეზე დაადო ყრმას კვერთხი, მაგრამ არც ხმა გაისმა და არც ჩქამი. მობრუნდა მათთან შესახვედრად და შესჩივლა. ვერ გაიღვიძა ყრმა. შევიდა ელისე სახლში და აჰა, მკვდარია ყრმა, მის საწოლზეა მიწვენილი. შევიდა ოთახში, კარი შეიკეტა და ილოცა უფლის წინაშე. ადგა და ზემოდან დააწვა ყრმას. პირი პირზე დაადო,
თვალები თვალებზე, ხელების მტევნები ხელის მტევნებზე, განერთხა მასზე და გათბა ყრმის სხეული. გაიარა გამოიარა ოთახში და შემდეგ კვლავ განერთხა მასზე. შვიდჯერ დააცემინა ყრმამ და თვალები გაახილა. უთხრა ელისემ გეხას, მოუხმე იმ შუნამელს, მანაც მოუხმო. მივიდა ქალი და უთხრა ელისემ, წაიყვანე შენიძე. მის ფერხთით დაემხო ქალი, მდაბლად მოიდრიკა, მერე აიყვანა თავისი ძე და ოთახიდან გავიდა. ელისე გილგალში დაბრუნდა, შიმშილი იყო იმ მიწაზე. მის წინაშე ისხდნენ წინასწარმეტყველთა ძენი, უთხრა თავის მსახურს. დიდი ქვაბი შემოდგი ცეცხლზე და შეჭამამდი მოხარშე წინასწარმეტყველთა ძეთათვის. ერთი მათგანი ველზე გავიდა მწვანილის მოსაგრებად. იპოვა ველური მცენარე, მოკრიფა მისი ველური ნაყოფი, აივსო სამოსელი, მივიდა და წვრილად ჩააჭრა შეჭამანდის ქვაბში. მათ კი არ იცოდნენ რა იყო. დაუსხეს კაცებს საჭმელად და შეჭამანც რომ შეექცეოდნენ, შეხყვირეს. სიკვდილია ქვაბში ხვთვის კაცო და ვეღარ შეძლეს ჭამა. თქვა ელისემ, მოიტანეთ ფქვილი. ჩაყარა ქვაბში და თქვა, დაუსხი ხალხს რათა ჭამონ. საზიანო აღარაფერი დარჩა ქვაბში. კაცი მივიდა ბაყალ შალიშადან და მიუტანა ხვთვის კაცს პირველ მოწეული პურეულისგან. ქერი სოცი პური და ნედლი მარცვლეული გუდით. თქვა ელისემ, მიეცი ხალხს და ჭამონ. ჰკითხა მსახურმა, განა რა იქნება ეს ასი კაცისთვის? კვლავ უთხრა ელისემ, მიეცი ხალხს და ჭამონ, რადგან ასი ამბობს უფალი. შეჭამენ და კიდევ დარჩება. მისცა, ჭამეს და კიდეც დარჩათ. უფლის სიტყვის ამებრ.